მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია PKTV-ის ქრონიკონი, ჟამთა აღმწერი და გაყალბებული ისტორიის საპირისპიროდ. მოკლედ, ჩვენ დიდი ხანია ახალი გადაცემით ერთმანეთს აი ამ რუბრიკაში არ შევხვედრივართ და ახლა გთავაზობთ ახალ გადაცემას ჩვენ ვიმყოფებით ერთ ძალიან საინტერესო ადამიანთან, რომელიც გახლავთ აქედან დავიწყებ ზვიადის და მერაბის ბავშვობის მეგობარი. ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავასი უფრო ალბათ ზვიად გამსახურდიასთან დაიწყო მისი მეგობრობა მეზობლობიდან გამომდინარე ბავშვობიდან ისინი ერთად იზრდებოდნენ თითქმის ერთ ქუჩაზე ერთ უბანში ერთი ქუჩა არ იყო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ბატონი რომელთანაც ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით ცხოვრობდა ვერაზე ყიზლარის ქუჩაზე დღევანდელი ლარის ქუჩა გახლავთ და ზვიადი კი ცხოვრობდა გალის ქუჩაზე, მაგრამ ერთი ქუჩა ახვედრებდა ერთმანეთს პეტრიაშვილის ქუჩა, ასე რომ ისინი თითქმის ყოველდღიურად ხვდებოდნენ ერთმანეთს და ერთადაც ატარებდნენ ბავშვობას, ამაზე თავად რესპონდენტი მოგვითხრობს. ჩვენ ვიმყოფებით ადამიანთან, რომელიც სიცოცხლის ზვიადის სიცოცხლის ბოლომდე დარჩა ზვიადის და მერაბის სიცოცხლის ბოლომდე დარჩა ზვიადის და მერაბის ერთგულად, თუმცა არც მათი გარდაცვალების შემდგომ უარ უყვია ისინი და დღემდე მათ მეგობრად თვლის თავს და მათი იდეების პატიოსნად შემნახველად და გამტარებლად. ადამიანი, რომელთანაც ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით, გახლდათ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი და არა უბრალო წლების მანძილზე და 1986 წლამდე იმუშავა მან აი ამ სისტემაში თუ როგორ რანაირად რა სახელით ამას ალბათ როცა მაყურებლები ნახავენ და იცნობენ, ზოგი იცნობს ალბათ, ზოგი შემდეგ მას გვარსახელით იცნობს ალბათ, თვითონ იტყვიან, მაგრამ მე რატომღაც ისეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ ამ ადამიანმა ამ ძალიან მძიმე სისტემაში იმუშავა პატიოსნად. ადამიანი, რომელიც ახალგაზრდობაში გამოირჩეოდა ვერელი ბიჭის გარკვეული აი ამ თვისებებით, თბილისელი ბიჭის თვისებებით, ანუ ვაჟკაცობით, მაშინ თბილისელობა გარკვეულწილად თითქოს სახეც იყო, იმიტომ რომ თბილისელი ჩანდა კიდეც რომ ის თბილისელი იყო, თუმცა საერთოდ ქართველი იყო ყოველთვის ქართველი და ეს სავიზიტო ბარათი იყო საქართველოს მოქალაქეებისთვისაც და უბრალოდ ქართველისთვის სავიზიტო ბარათი, რომ ის ქართველია. მოკლედ, ადამიანი, რომელთანაც ჩვენ ვიმყოფებით, გახლავთ ბატონი დემურ კოკაია და მოდით მივესალმოთ ბატონ დემურს. იგი ზვიადზე სულ მხოლოდ 3 წლით პატარა იყო, თუმცა ზვიადის ტოლა მას ძმა ყავს ბატონი ნუგზარ კოკაია. მოგესალმებით ბატონო დემურ და კეთილი იყოს ჩვენი ფეხი თქვენთან ოჯახში, ჩვენ ბატონ დემურთან სახლში ვიმყოფებით, თქვენ ხართ მემატიანე ისტორია თვითონ შეგახსენებთ კარგი თქვენ ასაკს. ბატონი დემური დაიბადა 1942 წლის 4 მაისს და ასე რომ დღეს არის 2019 წელი, თებერვლისთვე არის და შეიძლება ითქვას, რომ გამოითვალონ ხო მათემატიკურად რამდენი წლის ბრძანდებით, ესე იგი ისტორია თითქმის საუკუნის დროინდელი. ბატონო დემურ, მე მინდა ხანგრძლივი სიცოცხლე, დღეგრძელობა, ჯანმრთელობა გისურვოთ და მოდით პატარა მცირეოდენი შტრიხები პორტრეტისთვის მინდა ვუთხრა მაყურებელს თქვენ შესახებ პრინციპში მე უკვე ვთქვი, მაგრამ მაინც მინდა რომ ამოვიკითხო, როგორც გითხარით, ბატონი დემური ცხოვრობდა ვერაზე, ყიზლარის ქუჩა ნომერი 7 იტალიურ ეზოში პირველ სართულზე. ეს ყიზლარის ქუჩა გახლავთ ახლანდელი ლარის ქუჩა, პატარა ქუჩა არის, შესახვევი პეტრიაშვილის
ქუჩის კუთხიდან. და ბატონი დემური იქ 1952 წლამდე ცხოვრობდა, შემდეგ მას მამა გარდაეცვალა და ეს 1952 წლიდან დედამ წაიყვანა მარტვილის რაიონის სოფელ ნაჯახაოში თავისი შვილები, სადაც ბატონმა დემურმა დაამთავრა საშუალო სკოლა ლეხაინდრაოში, ხო, სოფელ ლეხაინდრაოში. შემდეგ იყო უკვე სავალდებულო სამხედრო სამსახური, მან ეს ჯარი სავალდებულო სამხედრო სამსახური მოიხადა სვერდლოვსკის ოლქის კამას დასახლებაში, გახლდათ სერჟანტი წოდებით, შემდეგ გამოუშვეს 6-თვიანი წვრთნისთვის სასერჟანტო სკოლაში, ორჯონიკიძეში და აი ამის შემდეგ ბატონი დემური მუშაობდა შინაგან ჯარებში, მსახურობდა და საბადრაგო სამსახურში განყოფილების ხელმძღვანელად ჯერ სავალდებულო სამხედრო სამსახურის პერიოდში, შემდეგ კი, როდესაც დაბრუნდა თბილისში, საქართველოში რომ დაბრუნდა ჯარის შემდეგ, იგი მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებში, ძირითადად მილიციის სამმართველოში. მე მინდა ვთქვა ისიც, რომ ბატონი დემური გახლავთ მოჭიდავე, სამბისტი და ჯარში ჩასვლისთანავე იგი გახდა პირველი თანრიგოსანი აი ამ სპორტში, შემდეგ იქ დაოსტატდა და მიიღო სპორტის წოდება, და გახდა სამგზის ჩემპიონი სვერდლოვსკისა, შემდეგ სტალინგრადის ჩემპიონი, შემდეგ საბჭოთა კავშირის ჩემპიონი სამბოს განხრით და ბოლოს 1967 წელს საქართველოს პრიზიორი სამბოში. ასევე ბატონმა დემურმა მოკრძალებით გითხრა, რომ თუ ჩაითვლებაო სპორტიო, ნარდი სპორტშიო, მაშინ მეო ნარდში ვარო თანრიგოსანიო და მან მოუგო საქართველოს პირველ მონარდეს დავით კვირკველიას. ხო, ამ შეჯიბრში და მოხსნა ჯეკპოტი 1500 ლარი. წელი 1995 წელი. 1965 წელს ბატონი დემური დაოჯახდა 16 დეკემბერს და დაოჯახდა როგორ? მას უყვარდა გოგონა, დანახვისთანავე შეუყვარდა, ქალბატონი ლუიზა გაბისონია, ღმერთმა აცხონოს თქვენი მეუღლის სული და ლუიზა გაბისონია გახლდათ გაგრიდან ლესელიძიდან, ჩამოსული იყო მამიდასთან ოჯახში, იმიტომ რომ უნდა ჩაებარებინა სამედიცინოზე. მაშინ 18 წლის იყო და ბატონი დემური 23 წლის და ასე რომ მან არც აცი არც აცხელა ეს ლამაზი გოგონა ადგა, მოიტაცა და დაისვა ცოლად. შემდეგ გაუჩნდნენ შვილები, სამწუხაროდ ბატონ დემურს აკლია ერთი შვილი, სახელი შემახსენეთ დიომიდე, რომელიც რამდენიმე წლის წინათ გარდაიცვალა ძალიან მძიმე დაავადებით და 3 წლის წინ კი გარდაეცვალა ბატონ დემურს მეუღლე. მოკლედ, ჯარიდან რომ დაბრუნდა ბატონი დემური, მუშაობა დაიწყო თბილისში ციხის მესამე კორპუსის უფროსად, მაშინდელი ციხის უფროსი გახლდათ კაკო გელოვანი. წელიწადნახევრის შემდეგ ბატონი დემური გადადის სამუშაოდ კალინინის, მაშინ ასე ერქვა, დღევანდელი მთაწმინდის რაიონი, ძნელაძის ქუჩა დღესაც არის და კალინინის რაიონის მილიციის სამმართველოში, ოპერატიულ პოლკში. მაშინ გახდათ კომკავშირის მდივანი. ამ ავტოინსპექციისა და მილიციის სამმართველოს გაერთიანებული კომკავშირის მდივანი გახდათ. შემდეგ უკვე ბატონი დემური აბარებს მილიციის აკადემიაში, თბილისის მილიციის აკადემიაში დაუსწრებელ განყოფილებაზე და აკადემიის დასრულების შემდეგ ბატონი დემური მუშაობას იწყებს მაშინდელი ლენინის რაიონში, ახლანდელი ნაძალადევი, მილიციის სამმართველოში ძებნის ხაზით, უკვე მომკვლევად შემდეგ გამომძიებლად და მოკლედ
ამ სისტემაში იმუშავა, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, 30 წელი ბოლოს ბატონი დემური იყო სახელმწიფო ობიექტების დაცვის უფროსი, წოდებით კაპიტანი და ასე რომ აი ამ ადამიანთან ვიმყოფებით დღეს ჩვენ ბატონი დემური გვპირდება რომ ძალიან საინტერესო ამბებს მოგვიყვება ეროვნულ მოძრაობასთან დაკავშირებით გაიხსენებს ბავშვობას ზვიადთან და მერაბთან ურთიერთობაში ასევე გვპირდება რომ ბევრ ისეთ ექსკლუზივს გვეტყვის რომელიც აქამდე არ თქმულა და ამით დაასამარეს საქართველოში ეროვნული მოძრაობა და მამულიშვილობა აი ამ ორი ბუმბერაზი ადამიანის სიკვდილით თუ მკვლელობით და იქვე არ დაგვავიწყდეს ზურაბ ჭავჭავაძეც და ყველა ის თუნდაც უსახელო ბიჭები რომლებმაც თავი შეწირეს ეროვნულ მოძრაობას და ბევრიც სახელიანი ერთ-ერთი რა თქმა უნდა ბრძანდებით თქვენ ბატონო დემურ გეფერებით და დიდხან სიცოცხლეს გისურვებთ თქვენ ხართ ისტორია და მემატიანე მოკლედ მე ჩემი მონოლოგი თქვი და მოდით კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დავიწყოთ აბა საიდან გავიცანით ზვიად გამსახურდია აი აქედან დავიწყოთ მოგესალმოთ მთელ საქართველოს დიახ თქვენ დასმულ შეკითხვაზე ცოტა არ იყოს ძიმე საკითხია მაგრამ მე იმას ვიტოვებ ისევ ჩემთან მე ამ საკითხს აუცილებლად პასუხს გავცემ დიახ ცოტა ბევრია სალაპარაკო მაგრამ დავიწყებდი მე როდესაც ბატონი საქართველოს პირველი პრეზიდენტი ბატონი ზვიადი გამსახურდია ჩაუდგა და მისი მეგობარი მერაბი კოსტავა და დაამსვლია ეს მონობას ვიტყვი პედაგოგი ამ სიტყვის მნიშვნელობით საბჭოთა კავშირის მმართველობაში როდესაც ეს მოძრაობა დაიწყო მე უკვე ორგანოში არ მუშაობდი მე სპეციალურად გავედი რომ ხო 1996 წელს და მინდოდა რომ ყოველთვის ყოფილიყავი ერთგული ზვიადის იმიტომ რომ ზვიადი იყო საქართველოს ერთ-ერთი მამულიშვილი ასე მინდა მე ვთქვა დიდი კონსტანტინე გამსახურდიას ვაჟიშვილი მე მაყურებლისთვის დამავიწყდა მე თქვა რომ მამა თქვენი და კონსტანტინე მეგობრობდნენ ხო? ბიძაჩემი. ბიძა თქვენი. ბიძაჩემი მიხეილ შენგელია. მიხეილ შენგელია და კონსტანტინე გამსახურდია ბავშვობიდან მეგობრობდნენ. ბიძაჩემი მამის ძმა პირველი საშუალო სკოლის დირექტორი გახდათ და 12 წელს როცა კონსტანტინე მე ასე ვიცი გადაასახლეს ზღვაზე და მე ბიძაჩემი პირველი საშუალო სკოლის დირექტორი გახდათ იცოლა ჩემი თამარ დოლიძე მოადგილე სასწავლო ნაწილი დამსახურებული ფიზიკა მათემატიკოსი იქიდან გამომდინარე რაც ჩემი ოცნება იყო ყოველთვის რომ საქართველოს ყოფილიყო დამოუკიდებელი და არავის აი სათრელი რო არ ყოფილიყო აი ეს გააკეთა ბატონი ზვიადიმ და ბატონი მერაბ კოსტავა ერთობლივ მათი გზა პირველი იყო მიზდებდნენ კგბ მაშინ კგბ იყო შავარდნაძე ოფიციალურად ამ მიზდებდნენ იმიტომ რომ ეს იცოდნენ რა ადამიანები იყვნენ მოყვარული საქართველოს ერის ქართველი ადამიანების და სამშობლოსადმი სიყვარული თავდადებულები იყვნენ ორივე. აი საქართველოში იყო ხალატი ძველი ისტორიიდან რო გამომდინარე მე მინდა ეს პატარა კი ბატონო შესავალივით გააკეთოთ. შესავალივით გავაკეთო, იმიტომ რომ მე მივალ წელამდე და რატო ვიძახი ამას კი ბატონო საზოგადოება ამას გაიგეს,
ძველი ისტორიაში თქვენ კარგად მოგეხსენებათ ქალბატონო კეთი მოღალატეების გვარი იყო და ერთგული სამშობლოს გმირების რომელმაც თავიანთი სიცოცხლის ცხოვრება შეწირეს და აქამდე მოგვიტანეს. იქ ასე მე ასე ვიცი ლაცაბიძეები, კიტოვანები, სიგუები არ მახსოვს და აი აქ ღალატი იყო ამ ხალხისაგან. და იქ ცნობილია პირდაპირ მითითებული. იყვნენ 9 ძმა ხერხეულიძეები და რაგმირობა გაკეთებული და დედამისი ქალბატონი ქეთევან თუ არ ვწდები ფეხში შველი უყურებდა იმას რომ მისი შვილი ხდებოდა დროშა აიღო და გოგონას გადასცა ეს ისტორიაა ეს არის დედამ 9 შვილი ვაშკაცი გაზარდა სამშობლოსთვის მას ცრემლი არ ჩამოსვლია იმდენად იყო შეყვარებული სამშობლო და ეს ისტორია მე არ გავაგრძელებ ის ხალხმა ეხლა რა მინდოდა ამით მეთქვა ეს გვარების მიხედვით როდესაც ზვიადი იბრძოდა და მერაბი კოსტავა სამშობლოსთვის დამოუკიდებლობისთვის იქ მე გითხრათ სიმართლე ერთი სული მქონდა რომ აი დღე-დღე სახში აღარ შემოვდიოდი ვიყავი მე იქ სადაც საჭირო იყო და სადაც საჭიროება მოითხოვდა ეს იყო მისი სიტყვა ქართველს ტყვია არ უნდა მოხდეს ქართველის სისხლი არ უნდა დაიღვაროს ეს უნდა მოხდეს ყველაფერი თავისუფალ იმაში და აქ უკვე იმ დროინდელ მოღალატეებმა ერის მოღალატეებმა ზვიადიმეს აგექვა მაგრამ ბატონი ზვიადი მაინც არ ფიქრობდა იმას რომ ასე გასწირავდნენ მას სიგუები კიტოვანები ეს ყარყარაშვილები და ასეთი ხალხი ასეთი რამდენი ეს უხვი იყო მაშინ ზარან საშინელება მე გავაგრძელებ იქ სადაც ჩამოიყვანეს ის და იქ არიწოდნენ რომ მთელი ბატალიონი ფაშისტების ზონგაყილი ტყვია ჩამოკიდებული ეს აფრისტების ბანდა და ზვიადი იქ მიიყვანეს სამეგრელოში ეს იყო მოგონილი და ზვიადი უნდა მოეკლათ ეს იმიტომ იყო მოგონილი ვერ გავიგე ანუ ხო იზახოდნენ რომ ესა ზვიადი ერთ-ერთ ოჯახში მიიყვანეს და იქო ისე არის ხაიებთან კვარაცხელიებთან როგორც გულისხმობთ ხიბულაში რომ დიახ და გზადაგზა იქიდან და ბოლო დიხა კარში რომ მიიყვანეს იქ ბატალიონი იდგა ზონგარყვი ტყვიებით ბანკზე ჯიხაშკაში დიახ ეს ისტორია ეს ფაქტია უნდა ამოტივდება ყველაფერი და ანუ ხიბულაში ზვიადი არ ყოფილა არა მე ხო წამოიყვანეს ხო მე იმას ვიძახე და იქ ვის წამოიყვანა იქ ღალატი იყო არიწოდნენ რომ ფაშისტების ხალხი იდგა იქა ხო და იცით რა მაინტერესებს ჩვენ ახლა ავწდით ცოტა ქრონოლოგიურად გვინდა რომ მივყვეთ მაგრამ მე მაინტერესებს აი სად ზვიადი ნამდვილად ზვიადი ყავდათ მიყვანილი კი ბატონო აჰა კარგით ხო აი მე მაგიტო დაგისვით ეს შეკითხვა რომ იქ ზვიადი ყავდათ მეთქი იმიტომ რომ არის ვერსია თვითონ რომ ზვიადი არ იყო მე თან ახლა მე მივყვები ცოტნე დანელიაზე რას ამბობთ ერთ-ერთი გმირი ჩემი მეგობარი პარტიზანი ცოლი ტყეში მოიყვანა ცდებდნენ უსაყვარესი პიროვნება ის მე არ ამყავ დღეს გარდაიცვალა მაგრამ მე იმას ვიტყვი ცალკე ის არის იმას უნდა მისცეს საქართველოს გმირობა ის იყო ადამიანი ის იყო კაცი რომელსაც ქვია სამშობლოსადმი სიყვარულით და ზვიადის ბატონის ზვიადის გულისთვის თავს რომ მოიკლავდა აი ეს პიროვნება იყო სადაური იყო
აი სადაც მე ვცხოვრობდი მარტვილში ხო? მარტვილის რაიონის სოფელი ლეხაინდრავა. აჰა. 4 შვილი ყავს. 2 ვაჟიშვილი, ზვიადი და ცოდნე და 2 ქალი ულამაზესი ბავშვები შეახლო ყოველთვის ჰქონდა ჩემზე უმცროსი იყო და ყველაფერს აი აგაგი ელიავა ესენი იყვნენ ძმა და მეგობრები ერთი მასში იყო. ანუ ცოტნე დანელია და აკაკი ელიავა. აბსოლუტურად პარტიზანები იყვნენ ესენი ძალიან ჯიხაში იყო ესენი ცხოვრობში ეს რა ქვია კიტოვანი ბანდის უფროსი რო ჩავიდა აწიოკა იკაურობა მაშინ ძალიან ჯიხაში ხო? დიახ სამეგრელოში არ გამეგრელოში ლიანა თავისი ბანდით რო არ დამაბიწყდეს დღეს მე მიმართავ საქართველოს თლიანად. კი ბატონო. მე მიმართავ მთავრობას. მაგრამ ამ მთავრობას რომ მიმართო ეს წლის ნახვა იმათ ის აბსოლუტურად არ ედარდებათ არ ფიქრობენ სად არის ეს ბანდიტი დიდუბის პანთეონში რა უნდა მას ის გულისხმობთ კიტოვან ის იოსელიანს ჯაბა იოსელიანი პირველი ბანდიტი ყაჩაღი ქურდი დარწმული შევარდნაძე დაძებდა მე იქ მუშაობდი მაშინ ლენინგრადში მაშინდელ სანქტ-პეტერბურგში 17 წლის ბავშვი ამაზე იყო საშინელება გაუპატ დედა და მამა მიაბა სკამზე გაუპატიო და ისაყურებინა და ეს დაინიშნა და ჟენევაში უშვებდნენ ხელის მოსაწილეად შაბარდნაძე ვინ იყო ეს პროფესორი იოსელიანს ამბობთ? დიახ იოსელიანი და ეგ რომელი წელი იყო რომელსაც ამბობთ? თუ დაახლოებით სავარაუდოდ ეხლა გეტყვით სადღაც 78-19 თვითონ დაძდებდა შევარდნაძე დაბანა რაზე დაძდებდა შევარდნაძე ესენი იმიტომ მეგობრები მეგობრები ისინი არასდროს არ ყოფილა არა არასდროს მეგობარი ისინი არ ის ციხიდან გამოუჩა როგორც მას გაუჭირდა და ჟურნალისტი რო არის ვალერი კვარაცხელია ქალი რო არის სარიშვილი და აი ეს კვარაცხელია როდესაც შაბარდნაძე იქ იყო მოსკოვში საგარეო საქმეთა მინისტრად კვირაში ორჯერ მიდიოდნენ იქ და იქ აწყობდნენ გეგმას საიდან უნდა მოეკლათ თქვენ თვითონ იცოდით ეს ამბები აი საიდან იგებთ ალბათ თქვენი პროფესიიდან გამომდინარე ეს ითქმებოდა ერთ ადგილას და ფაქტიურად ეს ხდებოდა შაბარდნაძეს დავალებით ესენი მიდიოდნენ არც ფულის გადახდა უფასო ჰქონდათ გზა კვალი და როდესაც ცნობილი ჩვენი პრეზიდენტი უკვე წავიდა ამ ქვეყნიდან ყველაფერი ეს ხომ ჩამოვიდა საქართველოში და ეს ისეთი ტექნიკური ის იყო ანუ ჩამოიყვანეს კი არა ჩამოიყვანეს და ერთხელ განაცხადა მაგრამ თუ თქვენ უყურეთ ესე მე ვანებე პრეზიდენტობას და სარიშვილი მივიდა და შეხვერდა ხო და ეს ცნობილი ამბავი არის ნამდვილად იყო ასეთი რამ ბატონო დემურ თქვენ მოდით სანამ დავიწყებთ ქრონოლოგიურად მოყოლას მანამდე მინდა ჩადიოდნენ ისინიო და შევარდნაძისგან იღებდნენო ინსტრუქციებსო რომელ პერიოდს გულისხმობთ პრეზიდენტი რო იყო მაშინ პრეზიდენტი რომ იყო თუ პრეზიდენტობამდე იძახით მანამდე როცა გახდა პრეზიდენტი და 87% ხმა აიღო ამ ადამიანს 87% ნამდვილად აიღო და ერთი რა არის დღეს მე ამ თავრობას მინდა შევეკითხო როგორ არ წვენიათ სინდიცი ნამოსი სადაა ამ ხალხს აი მონობა მეტი მონობა რა უნდა ამ ხალხს ესე იგი გაღლიტეს ქვეყანა თუ რამე არსებობდა მოსმენდა განადგურდა ლიდერი ერთ-ერთი ბიძინა ივანიშვილი გახდა ვინ არის ეს ადამიანი ვინ არის ესე იგი ჯიბეში ყოფენ ხალხის ჯიბეში მილიონები აქვს მილიარდები აქვს სულხელის უყურე ტელევიზორს აი შუქის ამბავზე პირველად მოვისმინეს
თვითონ ამათ მარიციან ესე ვინ არიან რას აკეთებენ რატომ აკეთებენ ამას ბიძინა ივანიშვილი თქვენ ახლა ისეთ დროს ხართ დაბადებული ისეთ დროს მოღვაწეობდით ბიძინა ივანიშვილიც ახლა თქვენზე პატარა კი არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში მით უმეტეს თქვენ ხართ უფროსი და ალბათ რაღაცა გარკვეული ინფორმაციები გაქვთ ვინ არის ბიძინა ივანიშვილი რადგან თქვენ თქვით რომ აი ვინ არის ბიძინა ივანიშვილი ამას ეძახოდნენ მოსკოვში რუსეთში ეძახოდნენ გუდავი ეს დღეს აგერ ყავს მოიყვანა პრეზიდენტი და კუკლა დასვა მასან სავარდელში ეხლა რა ხდება თვითონ აბა თქვა პრეზიდენტმა ის რაც სათქმელია პრეზიდენტი სახელმწიფო მმართველი ხარ ხო ყველაფერს ეს განაგებს ყველაფერს აბსოლუტურად ყველაფერს ეს ვინ ბიძინა ყველა აი უმაღლესი სამართლო არის პროკურატურა არის ეს თქვენ ახლა რაც ხდება და ტელევიზიიდან რაც გესმით იქიდან გამომდინარე ამბობთ თუ თქვენ იცნობდით ბიძინა ივანიშვილს და მასთან ჰქონდათ რაიმე შეხება მე მასთან შეხება არაძუს არ მქონდია არა კარგი თქვენი სისტემიდან გამომდინარე თქვენი სამსახურიდან გამომდინარე რაიმე ინფორმაციებს თუ ფლობდით რაიმე საინტერესო ინფორმაციებს თორე ეს უკვე ვიცით ტელევიზიიდან მასმედიიდან ვიგებთ ხოლმე ინფორმაციებს ვინ არის და აი თქვენ თუ გქონიათ რაიმე უშუალო შეხება ან ინფორმაციები თუ გქონიათ რამე ბიძინას ან ბავშვობაში იცნობდით ან თქვათ ახლა ვიცოდი რომ ბიძინა იყო ბიზნესმენი იყო და მოღვაწეობდა რუსეთში იყო ეს იქ მოღვაწეობდა თქვენც გქონდათ რუსეთთან კავშირი კი მე ახლა რუსეთთან მე სამსახურის მხრიდან სპორტის მხრიდან შევადონოს ესენი ეძებენ რას აი მაგან აიღოს თავის ხელში ყველაფერი გამორიცხულია სცენამდე ეს კაცი საქართველოში იქნება მართლობა მისი იქნება მუდმივი იმიტომ რომ არიან მინისტრები ან ვიღაცა ჩინოვნიკები სადაც პოსტი აქვს ცოტა დიდი უნდა თქვენ რაღაცა ამის შიშით ნახე სახე როგორი აქვს ცინიკური ლაპარაკი როგორი აი მე აქედან ვეთყვი ზვიაძის კურსს გავიწყდება ის დრო რო ჩამოხველი სამტრედიიდან აი ეს მინდა მას უთხრა არ გახსოვდება ზვიადი ციხეში რო შეხვედი ხელი მოგიწერე და გამოგიშვეს დღეს ხალხმა აგირჩია ხალხმა და დგებით ცინიკური ლაპარაკებით აიშენე მილიარდები აბაშაში რო დარბოდით პატარა მე მინდა ეს ყველა იცოდეს და რა მოხდა აი გავიწყდებაო ის დრო სამტრედიიდან რო ჩამოხვედი რა მოხდა მაშინ სამტრედიაში რა ხდებოდა სამტრედიდან ჩამოსული თბილისში ვინ არის ზვიაძი ციგური და აი რას ეს იყო გითხრათ შემართლა ქალბატონო კეთილ როგორც ბატონი ზვიაძის ანუ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ზვიაძის ერთგული ხო მე ასეპულიდი მას ხო და ასეპულიდით ვინც ჩვენ იქ ვიყავით კი ბატონო ის ადამიანები ის აი ეთილთვისებიანი ადამიანები ვინცაც უყვარდა ზვიადი და ამასაც უყვარდა გითხრათ ეს ყოფილა ის გველის წიწილა ყველა იმას რომ მოერგო მე მოკლედ ზვიადი გადმოვიდა შავარდნაძესთან წავიდა გადმოვიდა და მოვიდა აგერ ყველა პროვკას მოერგო მე ასე მინდა პირდაპირ მინდა უთხრა მას და ის სახლები რომელიც გაიკეთა მილიონები და მესენი და დღეს ბაირამობს მოვა თქვენი დრო მე აქედან მოგმართავ ყველას დიდი და პატარას თქვენი გზა ჩაკეტილი იქნება გამორიცხულია თქვენ საქართველოსთან გაიქცეთ მალე იქნება ყველაფერი გამზადებულია თქვენთვის ნიადაგი შეინახეთ ეს მილიარდები მილიონები ის დარჩება საქართველოში და მოიხმართ გაჭირებული ხალხი და თქვენ უნდა იყვეთ მერე მაშინ გდანის ციხეში
საყრობილესი. თქვენ რო თქვით რომ მეო ვიციო რომ შევიდნენ მაშინ იმ პერიოდში თქვენ რა თქმა უნდა უკვე აღარ მუშაობდით მილიციის სისტემაში, უკვე პოლიციის სისტემაში 86 წელს წამოხვედით თქვენ იქიდან და ეს ხდება 86 წლის შემდეგ, რა თქმა უნდა უკვე 90-იან წლებში. მაგრამ მაინც ალბათ გეყოლებოდათ ახლა დაახლოებული ან მეგობრები ან დაახლოებული პირები ან ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია თქვენნაირი ადამიანისათვის, რომელიც კარგად იცნობს პოლიცია მილიციის სისტემას, ალბათ ინფორმაციები მოვიდოდა თქვენამდე, როგორი პატიმარი იყო და რატომ მოაწერა ხელი ზვიად უკაცრავად ძიძიგურმა, რადგან ზვიად ძიძიგურზე საუბრობთ, თორე დანარჩენს მე ვიტყვით და კიდევ ალბათ ბევრი ვინც შეწყალებით გამოვიდა იმ პერიოდში. მე ფული ამას შეცდომად ეხლა ამ წუთს რომ ხელი მოუწოდეთ მას და გამოვიდა. და ყველამ ვიცოდით რომ ეს ზვიადის გვერდით იყო. მე არ მინდა ეს რომ დავმალო რაც იყო ხო, მაგრამ ეს იყო ესე იგი ეფარებოდა. всё